მოგესალმებით, უფასოდელი მაყურებლებო, ეთერშია გადაცემა კანონი და კანონიერება. Მე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი, ჩვენი გადაცემის დღევანდელი გადაცემის სტუმარი, კი გახლავართ საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაციის პრეზიდენტი, ეროვნული აკადემიის საპატიო წევრი, პოლიტოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელი, მოძრაობა საზოგადოებრივი მოძრაობა იბერიას პრეზიდიუმის წევრი, ბატონი გიორგი გერვალიშვილი და ბატონი გიორგი გერვალიშვილი ჩვენი გადაცემების ძალიან ხშირი სტუმარია და ასევე საპატიო სტუმარი და კიდევ იმიტომ არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომ ჩვენ შევპირდით მაყურებელს, ვერ დავასრულეთ მაშინ ბატონო გიორგი გლობალურ საკითხებზე, აქტუალურ საკითხებზე დღეს საქართველოში რაც ხდება ამ თემაზე საუბრები და მაყურებელს შევპირდით, რომ განვაგრძობთ კიდევ ამ თემას თქო. და ამიტომ მოვიწვიეთ კიდევ ერთხელ ბატონი გიორგი და ალბათ კიდევ ხშირად მოგიწვევთ ბატონო გიორგი, იმიტომ რომ თქვენ იმდენად საპატიო წევრი ხართ ჩვენი. მე მინდა მაყურებელს მიულოცო დამ უკვე მოსული, თუმცა ჩინური კალენდრის მიხედვით ალბათ თებერვალში ახალი წელი, მაგრამ ჩვენთან 2013 წელია, გილოცავთ ამ შობა ახალ წელიწადს. მინდა რომ ბედნიერი იყოს საქართველო და ძალიან მალე გამთლიანებული გვენახოს ჩვენი საქართველო დაკარგული ტერიტორიების შემოერთებით, ძალით დაკარგული ტერიტორიების, თორე ჩვენ გიარდაბი კარგავს, და აი ამ ტერიტორიების დაბრუნებით, გამთლიანებით, უფალო გვიდღეგრძელე და გვიღორძინე ჩვენი სამშობლო საქართველო, ჩვენი ქართველი ერი ისე გააძლიერე, რომ ალბათ ძალიან ცოტა პრობლემაა კონდეს გადასაწყვეტი და არა იმდენი. მე რომ საკითხები ჩამოვწერე, ძალიან ბევრ საკითხზე გვექნება ბატონო გიორგი საუბარი, არ ვიცი იმდენად სხვადასხვა თემა და იმდენად ქაოტურად ხდება ყველაფერი ერთ პატარა ქვეყანაში. ყოველ დღე 10000-ობით პრობლემა მოდის, 10000-ობით საკითხი მოდის, მე ისიც აღარ ვიცი, რომელი საკითხით დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მოგესალმებით ბატონო გიორგი და სანამ თქვენ მიესალმებით მაყურებელს, მე მინდა კითხოთ, რომელი თემით დავიწყოთ. იმით ხო არა, რომ დღეს ამნისტიას მოეწერა ხელი, მოდით აქედან დავიწყოთ. მოგესალმებით და გილოცავთ ახალ წელს. გილოცავთ შობა ახალ წლებს. 14-ში ნამდვილი ახალი წელი მოდის ჩვენთვის, ეშმენით ახალი წელი და ყველა ქართველს. და თავარია ქრისტე იშვა 7 იანვარს. ჩვენ ყველა ქართველს, ყველა ჩეშმენით მართლმადიდებელ ქრისტიანს მოლოცავს შობა ახალ წლებს. და მე მაქნას, რომ ყველა ქართველი და თითოეული ჩვენი ქართველი ერი გამაგრებულიყოს ქრისტეში. ქრისტეში ყოფილიყოს ძლიერი და ეცულოვანი. ქრისტეში და არა სხვადასხვა რაღაც თემებში და იმაში, ქრისტეში ყოფილიყოს და ამით ჩვენ გავძლიერდებით და გავთავისუფლდებით ხომალდი უბედურებისაგან. მოდით დიდი მადლობა. ეს მოძრაობა იბერიის წარმომადგენლებს მიუთითოთ ახალ წელს, ყველას აბსოლუტურად, და მინდა გითხრათ, რომ ამ ახალი წლის დადგომს მინდა თქვა, რომ იმ მოძრაობა იბერია უფრო გააქტიურებს თავის მუშაობას, თავის ძირითად მოღვაწეობას, პრინციპულ მოღვაწეობას და საშვილიშვილო მოღვაწეობას, იმიტომ რომ ამ საზოგადოებრივ ორგანიზაციას, ეროვნულ მოძრაობას აქვს ორი პირველი, ესე იგი ორი, ესე იგი პრინციპული საკითხი და ზოტოდი და ეს პრინციპული ამბობთ ჩვენ, ამიტომ ეს საქართველოს საკითხი არის, ეს არის კანონიერ ხელისუფლების აღდგენა და ეროვნული ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ყველა ჩვენს თანამებრძოლებს, ჩვენ იბერიის წარმომადგენლებს, ყველას უბრალოდ ჩვენ ახალწლებს. და მე მინდა ვთქვა, ქარბატონო ქეთია, რომ ვინც მინდა ვთქვა, რომ ვინც ისაც უნდა, რომ ჩვენი ეს მოძრაობა დაანგრიოს თვინებად შიგნიდან თუ გარედან, ვერ მოესებიან, იმიტომ რომ ჩვენ გაძლიერებული ვართ უფარში და გაძლიერებული ჩვენი ერის თავისუფლებაში და სიყვარულში. არის კი ისეთი ადამიანები? რას არიან ჩემო ანუ უკვე ზეწოლა დაეწყო მოძრაობა? არა, ზეწოლა სამაგარი ყველანაირი გაგებით ამ შემთხვევაში, გნებავთ მორალური, ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ნუ ფინანსური ხო საერთოდ მოწყვეტილი ვართ ყველა გაგებას ამ შემთხვევაში, იმიტომ არავინ არ გვაფინანსებს აბსოლუტურად. და მთავარი ერთი გამი არის, რომ ჩვენ არ შეგვიშალო ხელი ჩვენს უთუ იმაში, რა ქვია, განცხადების გაკეთებაში, ჩვენი პრობლემების, ასე ვთქვათ, ხართან მიტანაში. და რაც თავარია, რომ ჩვენ ნებისმიერი მცდელობა იმისა, რომ ეს მოძრაობა დაინგრეს, განჭირული არის მათთვის, ასე ვთქვათ,
განწეული არის და რაც ეხება ჩვენ აქ რომელიც ვარ და ყოველთვის ვშდებით დავუშვათ ინტელეკომპანიის საშუალებით ინტერნეტის საშუალებით ეს ადამიანები მართლაც განვიზომართ თქვენ თამადობით ბესარიონის თამადობით ნიკავასი ზურასი და ყველასი ყველა კაი ქართველის თამადობით განვიზომართ ემსახურება ამ იდეას და ამაზე მეტი საპასუხო იდეა დღეს ქვეყანაში არ არსებობს ქვეყნის კაბინეტის აგენტებს თან ფაზანე და ეროვნულ საბინას დღეს ყველა ეგეთ წოდებული მოძრაობები პოლიტიკური მოძრაობები საზოგადოებრივი მოძრაობები ყველა დიდ პატარა ყველაფერზე ლაპარაკობს გარდა ეკრანებზე არის და ჩვენ ლაპარაკობთ რომ საქართველოს უნაგეს მართლა ჭეშმარიტი სამართლიანობა და კანონიერი ხელისუფლება და ჭეშმარიტი ტერიტორიებს აგენტებს და საქართველოს თავისუფლების გასაგები აი აქ არის მე სანამ შეკითხვაზე გადმოვალ, მინდა თქვენ გითხრათ და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენო ის, რომ ტელეკომპანია Iberioni აქტიურად მუშაობს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რაც თქვენ თქვით, ახლა და ბევრი მაყურებელი ყავს, ინტერნეტ მაყურებელი, მართალია, მაგრამ ინტერნეტი დღეს ყველაზე დიდი კომუნიკაცია საერთაშორისო მასშტაბით, მსოფლიო მასშტაბით, ასე რომ ჩვენი ხელისუფლება გვისმენს, მაყურებლებიც გვიყურებენ და იმედია მაყურებელი აუცილებლად შემოგვიერთ ხდება. მე თავშივე გეტყვით ჩვენ საკონტაქტო ნომრებს 577-40-83-82 შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხები, რომელსაც ჩვენ ჩავინიშნებთ და აუცილებლად შემდგომ გადაცემებში გაგცემთ პასუხს და ასევე ყურადღებით მოისმენთ აი ამ წამოჭრილ საკითხებს, რაც ჩვენს ქვეყანას, ჩვენს სამშობლოს ეხება, ჩვენს ერს ეხება. მოდით ბატონო გიორგი, მე მინდოდა ამნისტიით დამეწყო შეკითხვა, მაგრამ თქვენ როგორც ადამიანის უფლებათა დამცველს, როგორც პოლიტოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელს, მოძრაობა იბერიას პრეზიდიუმის წევს, მე მინდა შეკითხვით მოგმართოთ, აი ამ შეკითხვით, სულ ახალი ინფორმაცია, რომ სომხეთის პრეზიდენტობის კანდიდატი, ვინმე ვარდან სედრაკიანი, აცხადებს, რომ ის აპირებს, როგორც კი პრეზიდენტი გახდება, სომხეთის პრეზიდენტი, აპირებს აღიაროს ცხინვალი, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობა, იქიდან გამომდინარე და არგუმენტი მოყავს ამას, თუ რატომ აპირებს ამას, რომ თუ სომხებს არ სურთო აზერბაიჯანის შემადგენლობაში ცხოვრება, მაშინ ოსებსა და აფხაზებსაც აქვთ უფლება საქართველოს შემადგენლობაში არ იცხოვრონო და აუცილებელი არისო ჯავახკისო, ანუ ჯავახეთის სომხებთან კვლავ მიერთება და რუსეთთან საერთო საზღვრის უზრუნველყოფაო. და სომხეთში კი აღარ სულ მალე გამართება 18 თებერვალს, 2013 წლის 18 თებერვალს გამართება საპრეზიდენტო არჩევნები და თუ მართლა დაიმარჯვა ამ ვარდან სადრიკიანმა თუ სადრიკიანმა სედრაკიანმა უკაცრავად მაგათიეთ, მაშინ რა პრობლემის წინაშე დგებით, ხო? აი იქნებ გამჭირდება საპრეზიდენტო. თავარი ეთინამე რომ სომხეთში პოლიტიკურ წრეებში ასეთი აზია პირველ იმაშება რა ქვია ტრიალებს რომ ეგეთ წოდებულ სამხრეთოსეთს და აფხაზეთს მისცემ დამოუკიდებლობა ყარაბახისთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ რომ ისე და ისე ქართველი საზოგადო მოძრაობის ეგეთ წოდებულ სამხრეთ მოღვაწეების და პოლიტიკური ძალების ბარანიც არის. რამოდენიმე თვის წინ მე ეს არ ვერ გავახმოვდან გამოჩანდათ ხელოვნებიდან. საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე ქალბატონი მაყვალა გონაშვილი გახდათ ყარაბაღში. და შესაძლოა აზერბაიჯანმა, თანამ ეს ეპოდესი გამოთქვა, რომ მან დაარღვია ფაქტობრივად აზერბაიჯანის რესპუბლიკის საზღვრები ასე ვთქვათ და ჩავიდა თვითნებურად ყარაბაღში და ქართველი პერსონალურად გამოცხადა გონაშვილი. და შეიძლება საქართველოს და კავშირი თავმჯდომარე მიდიხარ მართლაც სეპარატისტულ ასე ვთქვათ რეგიონში, რომელიც ჩვენ სამშობლოს ასე უჭირს, აი ჩვენი კუთხით ასე ვთქვათ, და იქ რაღაც პოეზიის საღამოს თუ დღეს ატარებ. ასე რომ ესე იგი ეს სიგნალი არის ფაქტობრივად იმ სომხეთის პოლიტიკური თუ საზოგადო მოღვაწეებისათვის, რომ განაცხადონ საჯაროდ, რომ საქართველოშიც არსებობს ეგეთ წოდებული ყარაბახისეული და უშათ სახის
separatistul Molinetri, partebi, Nogorițari, Egecenevi, Osetis, Safet, Osetis, Autonomie, de Afgazeti, Sagitri. Asta e Ubedură bari, ce mă... Nu asta cu ele, sunt teria, pide tot, teria, de este teri, pide de geune, așa, nu, este egi, s-a catorul, ca ei fost, dar canații des. La ce e ceva? Ce mai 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 ce ეს დიდიოჩნება მათთვის, მაგრამ ეს მიუწვდომენ და განხორციელებული ოჩნება არის, მაგრამ ეთიდანი ისევ საქართველოს ეგეწოდებული ხელისუფლების წარმომადგენლების განხორციელებულ პარტს შეეხები. აი ამ მინისტრს, რომელიც განხორციელდა და ახორციელდება ოდენა ზარაშვილის უბედიდან, საკონტრაქტო მინისტრია, იქ პოლიტიკური მინისტრია, პოლიტიკური პარტიმეთან დევნებში, იქ გამოცხადა ჯავახის ერთ-ერთი დაფუძნებელი და ხელმძღვანელი გეორგიანი. Iată ce gândesc să spun. Este Georgia, nu numai aici, aris, așcarat, amândi cartuni, moțiurăbași, chamburi. Este cine dă tot, cum ne dă tot. Sacrul de probleme, ce ne dă? Ai văzut Georgia, gamoșe, mă la masă ne vezi, ce am, și anul de chamur, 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 chamur asenes, Moscova, dar care nu e chamur asenes. Nu se pita pe nimic, nu se pita pe nimic. Chamur asenes, care nu e da? Pirveli, n-a nici gândit că განთავისუფლეს ცხიმარიდან. რომელიც სწორედ კულიმეგორი გახდა პირველი, თუ ასე ვთქვათ, ესე იგი ავტორი ეგეთ წოდებული ოსეთის დამოუკიდებლობისა და გამოყოფის, ასე ვთქვათ, ინიციატორი, ასე ვთქვათ და. Ახლა ეს გეორგიანი ახლა აი ახლა განთავისუფლდა, უკვე განთავისუფლდა ალბათ ყველაზე გამო ეგეთ ციხიდა, ხო? Რა უბედურებას თავრებავს, რა ძვირი გავიცა. Ეს არის ტრაგედია არის. Რა თქმა უნდა და სხვათაშორის ეს იდეა ჯავახი უფრო უკვე ძალიან კარგად ვიცით, ეს საზოგადოება ჯერ კიდევ როდის შეიქმნა და ამ იდეის ავტორი შეიძლება ასე ითქვას, რამდენადაც მე როგორც ჟურნალისტი გამომძიებელი ინფორმაციებს ფლობდი და წერდი კიდე სხვადასხვა საკითხებზე აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, ჯერ კიდევ საკმაოდ დიდი წლების წინათ ეს იდეა მოდიოდა ერთ-ერთ ადამიანში კიდე, ეს იყო ზურაბ ჟვანია, საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა. Nu, ახლა მისი გამოძიება, მისი გრძელდება თუ დამთავრდა, თუ აგერ ხელსადებენ ვინც მოკლა და როგორც მოკლა, მაგრამ ეს იდეა მისიც იყო და არ მეთანხმებით ამაში. Კი, რასაკვირველია, გეთანხმებით და არამარტო მაგრამ დასახელებული პიროვნების ადამიანი, თანა მეორისაც, სხვაგვარად რომელიც ანუ ის რომ შეცვალი პატრული იყო, განხორციელდებოდა უფრო ადრე? Არა, ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ კი თუკი ქვეყანას ხარ არის პატრიოტი და ეროვნული ძალები, ვერ განხორციელდება ვერც ეგეთ წოდებული ოსეთის დამოუკიდებლობის რეალური განხორციელება. Ну, აფხაზეთს საკითხი უფრო სხვა პრობლემა არის, აფხაზეთს საკითხი, რომ აქ აფხაზებსა და ქართველებს შორის არაფერი არ ხდება, მიმლაბარგები ძირძველი აფხაზების და ძირძველი კოლხელების და ქართველების შესახებ, ეს სხვა პრობლემა არის და მეც ხელოვნად ვერ შეგვეწდება ეგეთ წოდებული მესხე ჯავახეთში შექმნილი ეგეთ წოდებული მდგომარეობა, რადგან მართაც სურს ჩვენს დაუძინებელ მტრებს. Ასე რომ, თუკი საქართველოში ჭეშმარიტი ქართველები იცხოვრენ, ხელისუფლება ჭეშმარიტად ეროვნული და ასე ვთქვათ სერიოზული და პატრიოტული ძალებისა, მე განხორციელდება ეს ძალები და ამიტომ გენერალებით, რომ ეს ნიშანი იყო ტორესკული მიგოვის განთავისუფლება ცხინვალში 90 ზედგან სახელმწიფო საზოგადოების დახმარების შემდეგ, როგორც პოლიტპატიმარის ესე განთავისუფლება ჩვენებს შესაძლებელია და აი ეს სახე, რომელიც დღეს გეორგიანი გამოვა ალბათ ხალთუზეკ, ალბათ რომელიც შეიძლება მე გავიკითხავ გეორგიანზე და უფრო დამაინტერესა მე პიროვნება და ძალიან ძალიან მწვავე ანტიკართული აზროვნების პიროვნება სხვადასხვა ძალიან ყველა გაგებით ასე ვთქვა და მისი პოლიტპატიმის შერაცხვა ცოტა არ იყოს მაშაშორაცხოს იმ პოლიტპატიმების ასე ვთქვათ არსებობას, რომელიც მათლარიან საქართველოს ციხეებში და რომელიც ალბათ გამოვიდა ალბათ უახლოეს საათებში ალბათ და ხვალდილით 12-ში რამდენადაც მე ვიცი ეს ინფორმაცია 12-ში 12 იანვარს დილის 10 საათზე იწყება პოლიტპატიმრების გათავისუფლების ციხეებიდან და ბატონო გიორგი, ისევ სანამ ამნისტიას დაუბრუნდებით, ეს საკმაოდ ისეთი მძიმე თემაა, ესეც ამნისტია. მე მაინტერესებს, რადგან შევეხეთ საქართველოს
ძალით წართმეული დაკარგული ტერიტორიების შემოერთების საკითხს და აქედან გამომდინარე კიდე აღჯავახის პრობლემასა და ცხინვალისა და მე ასე ვიტყვი სამხრეთ ოსეთი არ მინდა რომ და აფხაზეთის პრობლემას. მოდი ბართოლომეოსის ვიზიტზე კითხავთ თქვენ და აქედან გამომდინარე კიდევ პატრიარქის ვიზიტზე, რომელიც იგეგმება 23 იანვარს, პუტინთან აპირებს ბატონი ჩვენი უკაცრავად, ჩვენი სულიერი წინამძღოლი საქართველოსი, უწმიდესი და უნეტარესი კათალიკოს პატრიარქი ილია მეორე ვლადიმერ პუტინთან შეხვედრას. იგი ოფიციალური ვიზიტით მიემგზავრება კირილი აპირებს, მან მიიწვია ჩვენი პატრიარქი. რა კავშირშია ერთმანეთთან, ან რატომ ჩამობრძანდა ასე სან მსოფლიო პატრიარქი ბართოლომეოსი საქართველოში და იგი მას უმასპინძლა საქართველოს პრეზიდენტმა, რომელსაც პრინციპში აგერ კონსტიტუციით ვადა უნდა გასულოდა 5 იანვარს, მაგრამ დაემატა 10 თვე და მან უმასპინძლა თავის რეზიდენციაში, სადაც ერთმანეთს შეხვდნენ, უბრალოდ ეს ბართოლომეო შეხვდა საქართველოს დღევანდელი პარლამენტის სპიკერი დავით უსუფაშვილი, იყო მიწვეული, ასევე, ну, რა თქმა უნდა, ბუნებრივია საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ასევე მას შეხვდა ბიძინა ივანიშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი და აი რა რა საკითხებზე იყო საუბარი, რა ჩამოცანებული და რა ხდება. მე ერთმანეთთან კავშირში ხო არ არის ჩვენ პატრიარქის ვიზიტი? არა, პატრიარქს მოესალმებით შეუსრულდა 80 წელი და აღსარდემენიდან 35 წელი და ამასთან დაკავშირებით ჩამომბრძანდა კონსტანტინოპოლის პატრიარქი, სოფლიო მართლმადიდებელი პატრიარქი, სამწუხაროდ აღარ ეს რეალობაში ის კონსტანტინოპოლი, სამწუხაროდ გასაუბედუროთ ეს დღევანდელ სტამბოლში არის პატარა რეზიდენცია, სამწუხაროდ გასაუბედუროთ და ის დიდი მართლმადიდებელი ასე ვთქვათ სამყარო დანგრეული არის და ჩვენ უნდა მოვიტყვებთ თავს და თუმცა ისტორიული რეალიებიდან გამომდინარე მას კონსტანტინოპოლის და სოფლიო მართლმადიდებელი პატრიარქი ქვია ძალიან, თუმცა მაგრამ რეალობაში მას რეალურად ძალა არ გააჩნია სამწუხაროდ და საუბედუროთ რეალურად ყავს ქონობა მას ჩვენ საქართველოს დაწერილი უფრო უკეთეს ზონაში აღმოჩნდა თავისი გეოგრაფიული თუ ისტორიული გამარობით. რა შეეხება, ну პატრიარქი ბუნებრივი არის დაბად, მაგრამ ახლა მე თვითონ ახლა ასაკუთრია ყველა ჩეშმენი ქრისტიანი მიულოცას მას დაბადებისას ულოცას, თუმცა ახლა ძალიან გადამატებული ეს პრესა, ტელევიზია, ეს მთელი წლების განმავლობაში, მაგრამ წელს კი არა, მაგრამ მთელი წლების განმავლობაში მისი დაბადების დღე, მისი აღსადებზე ცოტა რაღაცა ამის მაბადე და მეტო მიწეს, მაგრამ ლენის და იმას და ემსკავსა კაცო ასეთ კერპის ასეთ გადაქნევა და მერე მისია ხარ და მესია ხარ და ასეთი, არა მე მიდეგიცავთ რომ ჩვენს მართლა მოწმეოთ არსებული კათალიკოსებს ასეთენა მაგისებიათ ამ დედამიწაზე, ასეთი პატერი ჭყალებში პატერი ასე ვთქვათ აგისებია და მათი პატერი არის ზუსტად ღვთისა და მამისათვის დაწემა და თავგანწირვა და ასე ვთქვა და ახლა ეს სხვა თემაა და კი ბატონო მოსკოვში მიდის, მას გადაცემენ არ მიაიწოდა, მაგრამ შექმნილი ყოფილა მართლმადიდებლობის მშვიდობის ფონდი ყოფილა შექმნილი და ამბად გადაცემენ მოსკოვში 23 იანვარს, 22 იანვარს, 23 იანვარს და ანუ ყოველ შემთხვევაში ერთი რამე არის, რომ სამწუხაროდ მან მინდა დავით თახმოვანი უშუალოდ პატრიარქის განცხადებას საშობაო ეპისტოლეში ნათქვამია, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ნეთფილი ქრისტიანები და ძალიან კარგია და საქართველოს ეკლესია და ეკლესიის მსახური დღევანდელზე ლაპარაკობა საგულელია, არ უნდა იყოს ნეთფილი. იმიტომ ამ ნეთფილებამ დაღუპა ქაღალი და მიიყვანა ახლა ცხარე რანაირად, აი ეს სიცხარე რაში უნდა გამოიყენოს? არა, სიცხარე იმაში რომ ესე იგი თუ დაუჭერებ ჩვენ საბატერეკოს რანდი წარმოადგენებს და ზოგიერთ აპოლოგეტებს, აი მაგალითად ბატონ სერგო ვარდოსანიძეს, რომელიც მე არეთელ ვასენ და უკვე წმინდა გიორგის მედი დააჯილდოვა, ოდენი დააჯილდოვა პატრიარქ მასოთაშვილის გუშინ წინებზე, ალბათ ხოდა სერგო ვარდოსანიძე იძახის, რომ დაუშვათ მისი თეორია არის, რომ პატრიარქმა საქართველო გამოიყვანა უდაბნოდან და
ჩვენ გამათაისვლა და მე ხედავ რომ საქართველოს ეს ყველაზე საშენ გამარბაში არის ამოჩენილი და ჩვენ თუ გამთასვით არამედ საშენ დაგაბალებაში ვართ და აქედან გამიან ტერიტორიული ისება შენახული ქვეყანა ვარ და რას ნიშნავს გამოყვანა უდაბნოდა მეტამდენია და ასე რომ ეს თხოვლი და ეს თხოვლი და ეს სიცრე ჩვენ არ ჭირდება ჩვენ რეალურად ჭირდება საუბარი და ამიტომ რომ აი ზუსტად ქრისტიანობა არის ზუსტად ის ძალა და ის ძალა თანსოფლეში რომ უნდა ამხილო მას იმათე უნდა თქვა და და რაღაც სიცრეში და ყალბობაში ვიცხოვროთ ჩვენ და აი ასე ვცხოვრობ ჩვენ 70 წლებში ყალბობაში და სიცრეში და ახლა თუ ასე გინდა კი ბატონო გიცხოვრონ და ასე შეგვიძლია და ბატონო გიორგი ისევ აი ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ საქართველოს უკაცრავად მსოფლიო პატრიარქი უნდა მიიღო თქვა საქართველოს პრეზიდენტს თანამედროვე პრეზიდენტს საქართველოს თავის რეზიდენციაში თუ ბატონ ბიძინა ივანიშვილს ანუ პრემიერ მინისტრს თავის რეზიდენციაში რაღაცა თითქოს აი ამ ვიზიტს ბევრი არაფერი ახლა შეიძლება გაგიგვიდეთ კიდეც ეს კითხვა მაგრამ მე ცოტა არ იყოს გამოგონდი როცა ის ავლაფის რეზიდენციაში იბრძანა არა არა ეს გასაგები ის იმიტომ დღეს ეგეთებული პრეზიდენტი გახლავთ გასაგებია მაგრამ ფაქტობრივ ხელმძღვანელია ფაქტობრივ თუმცა არალეგიტიმური გასაგებია და არის მოძრობა საქართველოში რომ აი თურმე 5-იანიდან აი არის კაი ეს მოძრობა რომ ის გადადგეს და წავიდეს და უყოდენ მაგრამ ახლა მე ვერ დაეთახები მათ მოსაზრებას რომ 5-იანიდან ის არის არალეგიტიმური არა ბატონო ის საერთოდ არალეგიტიმური არის საერთოდ ის საერთოდ არასრულყოფილია ლეგიტიმური პრეზიდენტი მე მინდა ვუთხრა ამ ჩვენ ამ მოძრაობის წარმომადგენელს რომ ის არასრულყოფილია არა ოცნების არა ნუ აი საზოგადო მოძრაობის შექმნილი არის ბატონი ანტღულაძის ხელმძღვანელობით, ასე ვთქვათ. დიახ, რომელიც ხელმძღვანელობს შაშიაშვილისა და ეზოჩხეიძის ხელმძღვანელობით, მაგრამ ახლა მათ თუ მიაჩნიათ, რომ 5-იანამდე ნიშა იყო ლეგიტიმური, ძალიან ცდებია. ვიშა არ არსებობს ყველა ლეგიტიმური ხელი პრეზიდენტი ეს და უთხრა საზოგადოებას და ქვეყანას და აქედან გამომდინარე, ნუ ახლა ეს არ არის გასაკვირი დღეს ეკლეს დღეს ოფიციალურ ეგეჭლებული ოფიციოზური გარდა ყველაფერი და ის პატრიარქიც რომელიც ჩამოძარდა და მივიდა გალების რეზიდენციაში ეს არ არის გასაგები ეს არის ჩეულებრივი ასე ვთქვათ ჟესტი ასე ვთქვათ და იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს დაკარგა შინაარსობრივმა მდგომარეობამ დაკარგა ყველაფერი ამიტომ არის რომ ჩეშმენდი როგორც კონსტანტინოპოლის ნამდვილი ჩეშმენდი პატრიარქი საგაშიდან ვერ მივიდოდა არ მივიდოდა საგაშიორის მაგრამ თუმცა დღეს დაკარგულია ყველაფერს ფასი აქვს დაკარგულია შემთხვევაში და ყველაფერი რაღაც გაოფიციალურ დონეზე არის და თუ გინებავთ ის კონცერტები, თუ გინებავთ გუშინ ფილარმონიაში რომელიც ჩატარდა, თუ გინებავთ და შემდეგ ამიტომ ეს არ არის გასაკვირი საინტერესო ის არის რომ ქრისტიანობამ თავისი რეალური ძალაფერნა დაიბნოს და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ხელმა შევწოთ იმას რომ შეშმენდეთ ქრისტეში უნდა იყოთ ძლიერები და არა რაღაც ხარდები და ფარისევნები და რაღაც ასე სიცვიეში ცოცხლობდეთ და დღევანდელი საქართველოს ცხოვრობს სიცვიეში საქართველოს მიგეთათ ყველაფერი სიცვია და არ შეიძლება რომ სიცვიეში იცხოვროს ვერმა და ვერმა არ შეიძლება და მითუმეტეს ჩვენ უფრო მეტი პრეტენზია გვაქვს ბუნებრივი არის ეკლესიის წარმომადგენელთან მით რომ როცა ჩვენ ნახელა მისიას იღებ კეთინდება და სიმართლე უთხრა საზოგადოებას დახნა ჩვენ უდავლოდან ვერ გამოვედით და ასე რომ ჩვენ გავთავისუფლეთ და ჩვენ ესე გავწვნებდით და ხო კიდევ რაები ის ეს ეკლესიაში ტელევიზიის ამიტომ ესა თუ სასოფიო სერაპიები გამოდიან და აი დღეს საქართველოს ასე მდგომარეობაში ვართ ესე იგი კაი დაგებს ლაპარაკობენ პატრიარქის გამსახურებაა ბაზიერ საგანები შევაცხოვოს ეს ისინი რომ დღეს საქართველო მინდა მიამადენეს უთო რომ ძალიან ძალიან მდგომარეობაშია მეტის მეტად მდგომარეობაში მეტის მეტად და მე უკვე პასუხი გავეცი და შეიძლება ეს პასუხი გამ ამ ორატორებს ჩარებში და იდეოლოგისტებს ასე ვთქვა და არ ვიცი რეკომენდაცია ვერ გავაკეთებ მამაკეთ რა მესმის
Patrona Georgie, amodet sakonstitucio tsvilebebs shevekhot, sakonstitucio tsvilebebis gamkhirva sazogadoebrivi komisia 15 ianuaridan daiqebs, romis mikhedvit prezidents mtavrobis datkhovnis uplebas anichebs, ai es tsvilebebi da anu prezidents upleba mosilebas utovebs, zalyan seriozuls, kho? Amis shesakheb ganatskhada premier-ministrma Irma Inashvilitan intervyushi da როგორც მან განაცხადა, იგი მოუწოდებს ღია ეთერში მოიწვიონ უმცირესობის წევრები და კითხონ რა ჟურნალისტებმა კითხონ უმცირესობის წევრებს, თუ რა საკითხები არ მოწონთ საკონსტიტუციო ცვლილებებში. საკონსტიტუციო ცვლილებების დასამტკიცებლად არის 100 ხმა საჭირო, თუმცა განსაკუთრებულად 104 ხმა დაგროვდა დეპუტატებმა, 104 ხმა დეპუტატმა მოაწერა ხელი. Da, როგორც ივანიშვილი აცხადებს, მან პრეზიდენტს გაუზარდა უფლებები, მაგრამ აშორებს სიმახინჯეებს, ეს მისი სიტყვებია. Ანუ ეს კანონი არის დემოკრატიული და ყველაფერი და გამჭვირვალე და ღია იქნებაო საზოგადოებისთვისო. აი გამოგებინეთ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ რამე ამიხსნათ, რატო რჩება პრეზიდენტს სამხედრო უფლებამოსილება, როგორი იქნება ეს დემოკრატიული, ეს ხელისუფლებიანობა რომ ყალიბდება და უკვე ჩამოყალიბდა, ეს იქნება დემოკრატიული თუ რა იქნება დემოკრატიული? ან რა სიმახინჯეებს აშორებს? Ivanishvili, Yeah, yeah, yeah. Ai amaze ikneba mitkhrat an ra upleba musulmanu tavrobis datkhomis upleba enicheba prezidents. Ragatsa chota alogikuria, ragatsa ertmanetshi arjdeba, logikashi ar modis titkhos. Me ver gavige, ikne me ver gavige, batono Georgi da ikne tkven uketsa damitsnat sakonstitutsio tsvlilebebtan dakavshirebit, an ra ar moçons umtsidesobas, an ra moçons umravnesobas da ase. Me gertvit rom cheti me sakartveloshi ar Ana gonia rom sakartveloshi arsebobis jeshmendat konstitutsia. Idom didi khania konstitutsia chven tavro gavakhvias. Da akademia konstitutsia arsebobis da es konstitutsio nigechedemuli ასე ვთქვათ, ცვლილებები შესრულებული და შემდეგ ეს ამათი ასე ვთქვათ პოლიტიკური ცხოვრების წესი გახდა, ჯარებს დაასრულა პოლიტიკური აქტი. არაფერი ძალაუფლების განაწილებაზეა საუბარი, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე თურქი სააკაშვილმა ეგეთი კონსტიტუცია მიიღო 2004 წელს თავის მორგებაში, ასე ვთქვათ, ახაც 2013 წელს თუ 13 წელს დაუშვათ ახალ ხელისუფლებას უნდა რომ თავიანთი თავზე მოარგონ თავი ეს ეგეთი კონსტიტუცია. ასე რომ საქართველოში კონსტიტუცია არ არსებობს რეალური. აი რეალურად კონსტიტუციით და კანონმდებლობით თვითონს ქართულმა სახელმწიფომ და ქართულმა მოსახლეობამ არ არსებობს ამ შემთხვევაში. და კიდევ გამომდინარე ეს მე მგონია ესე იგი ასე ვთქვათ კიდევ გეუბნებით ეს პოლიტიკური თამაშია მგონია, იმიტომ რომ გადანაწილებებზეა საუბარი და მე მაინც ვფიქრობ, რომ ესენი კარგად არსებობენ, იმიტომ რომ თუ დაუშვათ სააკაშვილის არ ექნება უფლება მთავრობის დათხოვნისა, ექნება უფლება პარლამენტის დათხოვნისა, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. მთავარი ერთი რამე არის, რომ ქვეყანაში, რომელსაც აი უკვე იძახიან, უკვე რომ აი ოპოზიცია არის ეს ეგეთ წოდებული ნაციონალური ბანდა, რომელიც ყველანი ცოტაში ციხეში უნდა იყონ და ეს ოცნება ხელს დემანდელი რეალური გამარჯვებული ხელისუფლება იძახის, რომ ეს ოპოზიცია არის და უკვე საუბრობენ იმაზეც, რომ უსუპაშვილი და ზურგიანი და ივანიშვილი საუბრობენ იმაზე, რომ პოლიტიკური ამინისტრი გავაკეთოთ აი ამ ადგილთან მიმართან. ახლა ნუ ესე იგი, ნუ რაღაც თამაშებენ თქვან ბარემ საქართველოს, ნუ გაატკეთეს საზოგადოებასა კატრხას. ახსო ეს ეგეთ წოდებული რა ქვია ნაციონალური მოძრაობაც, ეგეთ წოდებული რომელიც ხელისუფლება იყო და ახლა დღეს ჩხალეში ოპოზიცია არის და დღეს ესენი ხელისუფლებაში არიან, ცხოვრობენ ნორმალურად და ასე თანა მეგობრად ჩხალეში. ასე რომ ნუ გაათამაშებენ ადამიანებთან მოსახლეობას, ნუ აკვირდება რომ აი თვითონ ერთიანი ეთენა შემდეგ არაფერს არ შეშოთოს. არა დაქცევები შეფერდა და ესენი კარგად არიან და რა. კიდევ ერთი რამე თქვა კაცო. ესე იგი, თურქი ადრე ეს შანელის ბანდები, ეს სააკაშვილის ბანდები დახოდნენ რომ აი თავის დანიშნულ ოპოზიციაზე, აი ესენი ოპოზიცია და უცხე და ყველა ჩამოსული დელეგაცია დახოდნენ ახახს. ახლა ესენი ჩასიმოვლებენ.
Recentă se zice, turme ucrete, numele Ciamoni, vine delegația, trebuie în opoziție, vine opoziția. Sakașini, Kabașini, Samarșini, Adamianini, Nerabișini, numele Ciunai, Concihevši, da, trebuie, no, ha, ha, este, se zice. Anu tu când gînde, tu atunci trebuie să le iei felii suplimentare, nu mai vizați premierul. Cine, ce vorbim despre cine? Nu cine din ele bine. Da, să cumule, mi-a dat bolos, dar bolos, mi-a dat pietre de canal să facă. La opoziție, este, nici gama gînde, dar am abătut, dar să cât toroși conieba, genul de bine. Cu a gua, să dăm ianie, să da, motivul Coneva și sunt tu gonia, sa ca tu am o sa hloba, am adanez nimic, sa se gaba, a gusin, taușat, taruani, iho. Romeci, tu doi zahode, ho, sa nam, pierde octombrie, nimic, te voda, ho. Taruani, iho, da uceva, te taruani, mi da mač de. Desen, gai, gai, mač, ocen, am, ah, ma politicul m-a îngătat, gai, chiar ne va. Da uceva, desen, opoziție, gai, taruani, și le-am taruani, opoziția, iho, ca gris. Cei le bat taruani da, nesadisti da, dar așa de șifra unde opoziția e fos. E som, e să zic, e să zic, ce ni masa dar de bari, da, nu tot? E demagogie mi da, e scanțare de mi. Visat să visat ca să vedem, ca uite tara. Are avicat de opoziție, e să vedem, ca să vedem, ca să vedem, ca să opoziție, să vedem, da, nu așa e mergam. E să vedem, e de greu, e să vedem, sa ca toroși, martare, n-am pe la pers, că s-a cătoros are putinșe scola pe da, s-a cătoros gaida, nima trebuie scola pe ni, e se gătă de buli, politicuri, zare de asa pucat. Ai, e slugur e opoziția, au gitulop s-a acemnă da politehnologii, partii, aparatii, scânțoaneli, cahal, cahișuili, nu, opoziția, prima de opoziția nu nacebi, s-a gheblubne, s-a întaurul banca nebito, vip gansasule lebito, da, aseve, și e glosom, ca vă vis, pormire, vis, se sta genau. Nu, gitul, nu, nici, nu, nici, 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 nu, mi-am pierdut, ne-am da. Gasa de mi-a mai la mai magazin avea sau mai care s-a cartonul și mosaclomis, mosaclomis, met, ne-a tvarit și ne-a țis și-a rares, da, da. Și el cu alea doar cu el, da, mi mai sunt. Și le bat nahrat să mă tenu mi s-ar gena. Mă bat de ce le bat nahrat în pec zimi a decani, nici o sor studia de mie, nici le bat. A, isi, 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 gheru, de ce se nici achiru mai, nah, să mă tenu n-au de zogur să, nahrat să mă tenu arăs de gos. Mă mi-a uitat o luchi azi, mă mi-a cmila și tura, nahrat să mă tenu arăs de gos. A, gusini, Ivan și mă gana ce fata, telecompania, obiectiv ce fina, aveți, mi-a niciodată, de telecompania, obiectiv ce fina, mi-a uitat ca să ai asa. Asta e dau și atât, dați la ureme, asta sunt toate da. E ca nața da, e bată mai mare și mai rog, tu mesegi, tu e dau și atât, ce în gama ministra, gama ușet, vizia ți-a dat, îmi zime, dar așa o rog, de nedi, a trebuit la ghea, nați în măzilor, vizi tau rog să mă dreze, va bati emtita, așa ne uita, procuratorul și ce ți le bau, procuratorul și ce ți le bau, ridiebi o rare, ca gata de mine, ridiebi, așa, ridiebi, tu dar așa o iar, ce-a de nedi, tu adamene, vizi hepliaria, așa, ridiebi și ați dat. El gânde la, eschiano tare că te-am văzut, dar pentru el gânde tu da. Gânde tu da. Mi-a fost mama de el. Adică să mă fie la aici, la bara gita. La mea la mama cine e de sigur să îți trebuie să ai gitre. Da mai interesat că sigur să ai avut șase nebeli sigur să îți trebuie să ai gitre. Te lui ce se trage ce se așa un alt zeze. Nu manga să se grușor că zâne mă tot mi gabris gabris se gi datorie bisa socomis. E că tu dobi dacă mi-a nu ceabare bisa. Te-ai sapat și la câte bă, este un manga, că te-a fost, pentru că e sigur, ne-o repați, ho, imperiul și e sigur, e ca homa și... Ho, ho, da, clipa ta, ho, da, ho, da, e sigur, da, ca o bine cu liber, da, e că ne interesează, ca să am cel mai greșit de un mai sat iule, bă, azi. Te nagața, vigața, sacața și e gina, restona și tu, vigața, nagața, e că vigața, țarata, tăta, moarta, e de, e, ce e tehnologi, ca de, rapid, mă nagața, să vezi. Abhazeci, am octet, dar tot dai ce se zice. Dar nu ne vii, ai sama ce am vrut să zic. Arapatim reben, ševar nazis, dar arapatim reben și arapatim reben. Ševar nazis, chiar arapatim reben. Eseni, ma patiet. Ai suri aia, e ghețe de buni, stacatorul, stiu oamenii, marța giuleva, nu mergeați, marța giuleva, cale și în ghețe, mi-e mat. Pieci, ai vitița ce da, reben, am canac și eu, nazis, o tașor. Eseni, ei mi se stau mole, ne se stau mole, stau mole, iar dacă te gândești cu rata, n-aveți sunete pe oameni. Mă să ai am de ni, bral de bea, am de ni, sih albia,
Cunukianis gatshadebebits, Kridashvilis gatshadebebits, siqalbia, siqalbia, da samtkhvat unda tkvane, da unda tkvane, rom es siqalbia qualaperi. Ris samatlenobis da sheleba amdgari. Ris samatlenobis amdgari ra, akhla ADEIS-shvis de laparakoben. Turme ADEIS-shvis, turme moogonebia provotsireba, turme tsikheebshi ese igi gaeketebia is daushat, rakvia, provotsireba is tsamebebi, romesats ese igi te buda gani cikashi, dar tot ce am spus, sunam beducite, dar tot gaz maulepta, Europa și am pactat. Cum? Cum pic rot? E să deși nu mai gona. A deși zutres. Utra. Sa sa că ratul ăla să pagăm. A deși zogo ce gece de bun Iusis ministri gata. Da, ăla sa că șmo sa raport, ta mera deși mai asta gulebia, sa raport, ca e că te bia, te gece de bun ies. Provocirebuli ესეგი წამებები ციხებში რომ ის ძირითადი ის რა ქვია ის მასალი რომელიც წავიდა ევროპაში არ გაფავლებულიყო და ამან დაეცოდა ეს ადეშვილის საზოგადოება კი არ არის ეს არის სარკაშვილი და მერაბის საზოგადოება და რასაც მე ადეშვილი ეთეთი ჩეულებრი ასეთოთ შეხვლებენ და ახლა ვისაჭიერებენ ახლა ესენი ადე ადეშვილი გაუშეს ეთი გაუშეს და გაუშეს შემოკროდა ახლა ვისაჭიერებენ ესენი ახლა ინტერპოლის ახლა ძემნი და გონია თუ არ შეგა ადეშვი თუმე ნუგია პოლიტიკური საშეფარი თუმე თუმე ბელგიაში თუ არ შეები თუ ასეთ იმებზე გაარჩევდა ხო და და დედუკიძე რომელმაც მართლა მართლა ესე იგი წაიღო და მართლა მან ესე იგი გატეხა ის ნავსი ასე თქვა და ის აცხდებოდა საბჭოთა ქართულ გამოამზადა საბჭოთა ქართულ გულაგებში აცხდებოდა და იმას დღეს არ უშენენ საქართველოში ესე იგი ჩამოვიდეს რა გიძად გააკეთა გაცარა საბჭოს დავაცხადე რომ მომთხოვ ჩამოვიდეს საქართველოში და თუ მართლა სამართალი ქვეყანა არისო მე დავამიწებ თუ რა ხდებოდა რეალურად ქართულ ციხეებშიო რაშია საქართველოს ჩამოუში კაცო რას დევნი ვერ გაიგე რა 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 გიწდეს დევნის და ეგეჭერებული დევნის მანია კაცო ამ ბედუკიძეზე ხო და ესე იგი დაღაცეშია საქმე ხო და ამიტომ არის რომ ეს ნახევრად სიმართლეები ნახევრად სამართლიანობები ნახევრად ეგეჭერებული კანონების აღსრულება მაბადიეთ და 10 წილაკი წვირიგან შეეგითონ და მე გამოცხადე 10 წილიგანზე თუ გასწორ 10 წილიგანი გახდათ შევარნაძის ერთ-ერთი კორუმპირებული, კორუმპირებული მოსამართლე, მე მას რაღაც ვიცი, თუმცა ძალიან კარგად. მაგრამ ის საქმე გავიგე ტელევიზიაში გუშინწინაზე, ყველაფერი მოედის გადაჭრა, თუმცა მას 20 სასიტილო განაჩენი გამოუტანია. ეს არის ცოდი. ეს არის ცოდი. ერთმა ძალიან პროფესიონალმა ადამიანმა, როცა მე ეს კითხვა დაუსვი, ასეთი რაღაც მიპასუხა. იცით რა რა უნდა ეკნა? ეს იყო მაშინ საბჭოთა სასამართლო და მოსკოვი აძლევდა ბრძანებას დახვრეტებზეო და ვიღაცას ხომ უნდა არ არის მოსკოვი არადა დახვრეტეს ესე თვითონ იყო ესე იგი სადისები და საუ სამწყობაში რომ თემანდელი იუსტიციის მინისტრმა გამარჯვა თავის მანის განცხადება და განაცხადა ტელევიზორში მე ჩემი პუით მოვისმინე და ჩემი ფარებს ნახე რომ ის საქართველოს დღესეთ გააგრძელებდა იმ რომ კანონი ყოფილიყო ძალაში ესეთ გააგრძელებდა იმ დახვრეტის გასაფრიას განახადა ну ხარ კომენტარები მომიგია მოსახლეობისთვის და საზოგადოებრივ და ასეთი მიდგომი სამართალი არ ხდება განაცვლა მე არ მინდა თეატრულიგენზე რაიმე ჩემი საფშარ პიონერისა გამოხატო მაგრამ ასეთი რამე არ ხდება განაცვლა და ხარ კიდე გეუნებით ესენი ვერც შევანაც თქვენ დასნო კითხავს გავსე პასუხს აბოლოოდ კამატონი ხედავან ესენი ვერც შევანაცეს თმის ღესო ჩამოგებენ და ვერც საკაშვისას აი მე მინდა კითხა ამიტომ ეს ყველაფერი არის ესე იგი სიცრიეში ყველაფერი ესა და დემაგოგია რომელსაც საქართველოს მოსახლეობას ესე იგი ასე ვთქვათ აბოლებენ ან უხეშად ვიტყვი აბოლებენ საქართველოს მოსახლეობას რომ ამას ვიზამ იმას ვიზამ და არაფერს არ იზამებ და ჯერ არ გასულა საქართველოს ეს ესე გეწოდებული მარცხაჯულების ასე ვთქვათ აღსრულება და უკვე ივანიშვილი ესე რუსუპაშვილი და ძულიკანი საუბრობენ უკვე პატიებაზე ყოფილი ეგეჭერებული ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები. რა არის რა ვისაწვევენ და სასწვევენ რა შეესაბამება ეგალეგა და ამაშია ტრაგედია რომ ეგ იგი ფარსია ისიც და მირაჟი რომ ადეიშვილს რომელსაც დაუსრულებლად წაუყენეს ბრალი და რომელიც ინტერპოლით იძებნება მას არ დააპატიმრებენ. რა თქმა უნდა ისიც ცნობილი გიორგაძესავით იქნება მუდმივად ძებნილი სანამ არ შეიძლება ახალ რა გიორგაძე ქემაინც გიორგაძე მაინც დავშოთ კრემშია და მოსკოვში დაუჭა და ეს ადეშილი ეგე უფრო დემოკრატიულ ევროპაში მიიღო ასე ვთქვათ პოლიტიკური ასე ვთქვათ თავშეფარის
თავშეფარი ასე ვთქვა დაკიდან გამდინარე, აქედან გამდინარე, ჩვენ ისე რა არის ცით როცა რეჟიმს ჩვენ არაცხადებ დანაშაულო რეჟიმად, დარაკეთებ პოლიტიკურ სამაცებო შეფასებას, ყველაფერი ევროპისთვის მიუღებელია ამათი საქციელი და ყველაზე ცოტაშორის იმდენა. Tu ești bine, mașii gamuva chatorom, ești bine, ești bine, dar șeful da, ta deba, saca șuris, adeșuris, nerabi șuris, gabașuris, izgabașuris, nu crede la paradox, da, haas ne maxos, mama și eu văd dat să ne haas, ne văd să dat ce ne-și, mitigeze, da, sau că da, ce mă da, aha, nu, dat sau grobe, da, dat dictatorul meu, dictatorul său meu, ho, ești bine, a câte gamuva ne ești bine, ara este, ești bine, am spus că te rezi absolut, da, absolut, este terminat să catorul, da. Baba, deci, sa gata, da, ești gata, absolut, spiat, da, ești ubedure, ba, ești gata, ești nebelie, rogot, ce am fiz, da, rogot, fala, ești eu, ca tu ești da, da, visa, tu ești da, ești o zicetă de aur, aset, uile, și tchorot, da, o zicetă de aur, aset, uile, și tchorot, da, aset, aset, da, demagogie, și tchorot, da, aset, da, tu ești oameni, și tchorot, da, aset, da, aset, da, aset, da, tu, Igor, o calaketa ca și noi, aset, leule, bi, aset, aset, cu at, leule, da, mă, și batonul de, mere mă uitam, o calaketa ca și noi, ეგეთებული განდანაკოფი ახალგაზრდა ახალგაზრდა მოკავშირეები ანუ ეგეთებული ნაცმოძრაობის ბანდები წლების განმავლობაში ბატონდნენ ახლა მოვიდნენ ესე ამოწონა იბატონონ და სოციალურ არც მალანე სოციალურ თურმე ესენი არის საქართველოს პირველი პოლიტიკური ძალები და დიდხანს იქნებ დარჩენენ ესენი რა არის ეს მეთოდა ანუ საქართველოს მოსახლეობას აი ამ ახალ წლებზე მინდა უთხრა ამ შობის წლებზე რომ გავინათდეს გონებანა სინათლე მოქცეს მეტმა ძალა იმისა რომ ესე იგი შეხედოთ რეალობაში როგორ ცხოვრობთ რაში რა დგომარებაში იმყოფებით შეიძლება ასეთ ხვილების კონკრეტო და რაზია საუბრობთ ამგე ასეთი დემაგოგიები ისმის ოფიციალურ მედიის საშუალებით ხო რომ აი პატრიარქმა საქართველო გამოიყვანა და გაგვაღწინა ასე თქვათ რომ პატრიარქმა ესე იგი იუდამდან გამოიყვანა საქართველო, რომ პატრიარქმა ესე იგი ეს საქართველოა კაი მდგომარეობაში მათი გაგებით, რომ პატრიარქის დამსახურება არის. Ну რა არის ასეთი რაღაცა და ეს ჩვენ საქართველოს არმიიყვას სიმანებითად ნაცეგზავდე და ჩვენ მივდივართ კატასტროფიზე კუბსულამდე მივდივართ აი ეს არის ჩემი ხედვა და ჩემი საქმეა. შეხედოთ არ ამბობ ჩემი მეგობრო ყველა გონიერი კათოლიკოსი და იმიტომ ჩვენ რეალობაში ხედავთ რა ხდება კაცო. ამ მამინისტრი წაიგეს ყურები ბალავებენ ერთმანეთზე მეორემაც რა. რატო ვიცი, ჩეხეთის პრეზიდენტმა რამოდენიმე კვირის წინ, ანუ საშუალოდ 25 დეკემბრისათვის მათთვის გამოუშვა 6000 პატიმარი ჩეხეთის ცეკებიდან. ეს არის რაღაც აურაცხელი ციფრი საქართველოს მთელი სისტემაში, მთელი სისტემაში და ამ ისტორიის სისტემაში და მთელი ევროპაც და მთელი მსოფლიოც გაოცებული არის აი ამ ჰუმანური გაწოდებები და აქ რამოდენიმე ასეული თუ რამოდენიმე ათასი კაცი, ათასი არა კაცი, 3000 ჩვეულებრივი პატრიარქი. რა ვიცი, გამოდის კი, რა ვიცი და არ წაიღეს ყურები კაცო, კი ბატონო, კარგია, რაც მე პატიმარს გაანთავისუფლებ, ხო? რაც მე ესე იგი საწადამენს გაანთავისუფლებ, კარგია ბატონო, ჩემო და ნუღაწეგან ყურებს, მაგრამ არა უბედურება ეს არის. კაი, გაანთავისუფლე სახელმწიფო, სადღაც ეს სახელმწიფოს. სოციალური გადაჭრა ხდება მათი. გარეთ ვინც არის საქართველოს პარციხეში რაც მინდა ძნელი გიტრა. სამუშაო კარ არის, არაფერი აქვს არის. შიერი მწვალი გაუბედური ხალხი, ზოგი უცხოში გაქცეული, ზოგი რა ვიცი გამაცხოვრებული საქართველოსში და ახლა ეს ადამიანები თუ დავშვათ თუ ძინე კატეგორიის დანაშაულებაში ერთმიტანი და გარდებულები არიან. სადამენ აღ ეს არის როგორ თქოს კაცო. აი ეს რა საშლი მდგომარეობა და ამიტომ ჩეხეთს, ჩეხეთში კაცო ნორმალური ცხოვრება არ, ნორმალური ელემენტარული პირობებია დაცული შეხეჭი და ნორმალური საზოგადოება და არ მაპატიეთ
Anacrezmeți că aici nu am pe care așa. Da, da, da. Păi, ești de ați ormoție a ta si pati mari, pas. Da, asta am de asta. Unde gamuze, asta nu e, unde gamuze, mă gram. Sau de asta, da, zicem, sacșalul, penis, asept Pati ne sarecheba, e. Sarecheba, da, da. Vi se dă la galerie, ca să. Mergeți că am pe dimitor, mi-am. Că Tana ce nu vine, se sa dica. Rogot, ce am văzut, zana, zine categorii, zine muhlevi, da, ce da, mi-e bine, da. I sa sa o pena, romelica, da, bate mi-e buni, romelic, ca sa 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 Este că colaterim, simachidie, am ce să cunoaște un bocet, da? Colea s-a mișcat, nu am văzut, simachidie, da, ragați, ca o bubrevă, da, ragați, ubedul, da, mi s-a mișcat, da. Atun am de nimic, da, ragați, am de nimic, da. Tavar e tia român, Sasha o penă românice, Aris, e vechi de bun, Sasha o penă se dacă ți heși, i si bat, are hebat, da, la ți hebi, crimă, gada se buni. Da, asta e tia veți gătut. Tata șoris, e se vechi de bun, mă întreb, și jupul am șeic, nu e greu, ok? Ne, Sima, ne gândeam, dar mi-am dat tank, ututul este la mare, ne, mi se opre, a văzut mi-a dat mi-a tank, da. Ma, mi se gândeam, da, da, mi-am serios, a se tocat, ima sa ta semen, a cui a... Sistema sa ta semen, ca un sistem asta, ora, tank, esix, kalevši, ro, jurnalist, ja, mi-am nici evi de sica, jurnalist, exaleba, i se sa ce kalevši, om, informații z gabotana, da, ragaț, ragaț, esen, da, pare bun, da, nu, kacri, da, aha, mașin, es, itcetera, es, Păi știu, mi-e metacă, mi-a nu așa uriți gamsa de băsa, mă de metriți în gamsa, dar s-a hot am cel mai, nu mi-e zegi, tu mi-e ce-n tac și recunem, o mașină ce-n, vezi, da, mă gândim, ia e cremez, mă uită, tu mi-e da. Mi tu mi-e des, tu mi-e sace, da, sunt de bani, s-a sami sudan ari și recunem, ești, da, mă gândim, e bine, bă. Dar cum dar e cineva de meci, trar mai interesant, aba restul este cineva, monitoring, deci, cu fi tu mai informații, așa, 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 Ale ce ai să ajungi mocta, ci că ești ați mocta, arată mă gata, ca să devii acolo, ați mocta, septembrie, octombrie, septembrie, septembrie și tot. Aia mi-a dat, da, ce o ne-am să pun, i-am spus, așa, ori, irme, aia mi-a dat, mă da, am luat, ne-am dat, am șecut nimic, ce e de ce ne-am zgan, ori s-a închis ca nimic, s-a la peri, am șecut nimic, da, mă uchi de deli, s-a zgat de obrivi, ne-a uitat, mă uitat, copii, rămâneți și am uitat, da, s-a gatoros. Cihefi a se mult comarul pas. Dar mi-a zis la informația asta, am avut capul sa catolos, s-a zgadat, s-a zgadat, s-a zgadat, s-a zgadat pe pas. Dar ai amis, amis, analogiul ăla, mahiji, la casa poligones. Ai togușma poligones, s-a gasit, zanerit poligones, togușma, dar mergi am să mărmă, că garantizez, e mahiji, mă unele. Da, atunci, Gheorghe, s-a zgadat pe Iberias. Pe Iberias. Actuarea emisii 600 de globe de ufle, barun ce nu a calibos, a ies, da, un pic de belu, nu e nimic. Albat, albat, un pic de belu. Da, NATO mare activ Europa, mașini, cu enimo zraoba, emisia plus rom, tundați, ai am ținut de belu. Mimatos, igive, fat premier ministrs.
Arată cât la absolut, dar el este ușual de premier ministru, stai ce a gândit să facă discuții, tu vezi aici să vezi mi-am tot aflat ce mi-ți ne-a dat deba, numai să dar sunt un bulivar, bătăm bine Ivanișvili, dar mi-și a parat, iar ușin de blat cărgat nu mi-s men, să mi-am rămas deci rom, câvi ureben, ureben, ce un Iberionis care te mete, da mi-am tot ușual de oficialuri gând să de bietăz, an muit xobot, ira dat ce a fădra, să zic că de bine mozrau ba Iberias. Să hemzvanelo ban prezidiuma moitkhovo chekhvedra da ir dasvat ai es sakitkhi esaubrot rasats me meubnebit ai am tsundas igive esaubrot ofitsialuri ganskhadebitats da ofitsialuri vizitis zepiradas zepirsitis chen dasavdebvat ara ivanishi da aramet esazuba chen unde Ceea ce nu gândesc, dar nu știu. Ar mai ușual o dvs. Mesele, mesele, mesele. Deci, de asta am zis, sunt ca naționați, sunt de gând să fac greșeli și nu le dau. Dar, ce în orice acție, ne-am indicat că dar om, șeful nu poate să zică de obiect, dar nu vede pe azi la. Ivan, nici uita și acolo, dar asta au șata. Ivan, nici nu are ce să zic, ești viziunea mea, nici ce status, mă gândesc. Hoșet, hoși. Sana Maric ne vezi, dar nu vede pe azi la de obiect, grupii. Magram tu practiculă, dar vedeți că n-a bicișare când e băbă. Da, practiculă trei gânduri, am văzut că a bicișare cu totul. Ivanișvili, ar trebui să le pete din interior. Ar Ivanișvili, să Ivanișvili, să lăsăm să aștept, să aștept în grupe, să ne băieți și să lăsăm să aștept în sectorul și magram. Ar trebui să Catamașe buni, mama de tocet, tu cred, am și acum încă s-a hot dat ce am agam. S-a hot dat ce am mașit tu, uar, pues, am SR, SR, e cremă, dar nu gide bine, da. Este că sau bari, ai să? Sobari sunt pe bașa, subari sunt, sobari sunt, subari sunt pe bașa, e că te nebuni. S-a ce dat slip, de bani de mine, s-a mișcat și e că se sunt cremă. SR, așa, fai cremă, dar nu gide bine, scam. Mesi, mi-a spus, bătă-n Gheorghe, mă gram, mea, chiar și mitlia, este Ganscha de Bacavacheto, Rom, Mohtes, Pat Quentuara, prezidiul Smeram de Nedatrice, prezidiul Mister Rebi, Rom Lebmaca, unde am uicit o inițiativă, de pura va zarda, i-a spus, când anumie rebisa a venit hot, da, premier ministri Jan Bobsrom, Atschadepsrom, me minda Simahingebi, Moscova, da, e ca pe Simahinge, Aris, Ana, Realuri, Poate damu kidebuli, monitoringis grupi. Zesit, tuiton Helisuflebas, unde a interesat, da, mi-am concretul ce-am trebuit să-i mac sau bar premier-ministru, ze, romas, iradat, unde a interesat, da, realuri informație, bi, tu rahte vas in amduleși, drevandel, anu mis Helisuflebasim, opi, mis Helisuflebistros, arsebul, psihemši, dgomareba, rogoria. Da, amitom, albat, inițiativa, unde a muicinut, tu ai dat, când unde dai, tot. Amitom, tu ai hoc, anu mi-e rebis. Ithod Zalian Beuri eronului sacmis gaketebis daceebas da ambobt rom khels gishlian qela nairad da agir zeqolebits aris isits aris magram radgan es sazogadoeba arsebobs mi ase vpikrob rogor jurnalisti da rogor damoukidebeli jurnalisti martla radgan es sazogadoeba arsebobs am ai am ultimatumebs aqenebs rom chven es unda gavaketot imito rom chven mart eronuli mozraoba mașina albat unda daiqot me ase vpikro da legitimuria tkveni legitsada tkveni azis da amas vidjelet amas Rad male daricet, nu te zici, mă tuiton max, are samtalul organizației, deci am iar samtalul organizației, da, mă visi prezidentiva, asem pe oficialul, mă max, zanie de disubili, rom, minivo, da, mă uchide pe monitoring și mă nazile opa, da, șevite, psihepsi, Patim Rebis, Mosana Huleblad, da, informații, Mosana Huleblad, modit ca da, vide, amnistie, da, vas rulet, bata nu mi-e magalte, amnistie, de șem zile, ide pe Rebis, au bromag, da, sau bari absolut la dești de igive gamova, mi dăm rom, gavi de trom, es amnistia, arari amnistia. Es iho, ubralo, tavis gamartleba, halhtan, rom, onda, smuhari, da, vici, de tata, cuen, gava, tavis uplet, cuen, patim Rebis, mi dăm rom, teli sa, nahevar sa, capolo, psihe și iho, da, Am văzut că nu vedea ca vi suplez, imitam rumar,
თითოეულ ადამიანის გათავისუფლებას უნდათ მხოლოდ და ალბათ იმ კმედებების ჩატარება, რაც დღეს მოხდა დაჭერომანიის თვალსაზრისით, უბრალოდ იჭერენ, მერე უშვებენ და ის ბრალდება, ბრალდება და რჩება და არაფერი არავით არის სერიოზული ბრალდება, სახელმწიფო ბრალდება. Ჩემი არ გამიგონი ამ მასალას. აი, ოპერაციასთან დაკავშირებით რა სიტყვით ბატონო გიორგი, მე არა ვარ მოსულნე რომ ინადგურა ყველა ადამიანი ციხეში აღმოჩნდეს, მაგრამ უბრალოდ ცოტა არის და სასაცილო ხდება, მე პირადად ოპერაციაშულზე არა მაქვს საუბარი, მე საერთოდ მაქვს საუბარი. დაიჭერენ, მე გირაუთი ათავისუფლებენ და თურმე ეს ის არ აღმოჩნდა და თურმე ეს აი ამ უკოში ამით მოეხსნა აი ამ აი ეს ბრალდება და ასე შემდეგ. Ei, ოქროსთან დაკავშირებით, რადგან ეს უკვე ძალიან ახალი, ახლო წასულის მოვლენა, მუშინ გათავისუფლდა იგი ციხიდან და მას მოეხსნა რამდენიმე ეპიზოდში ბრალდება. თუმცა სასამართლო პროცესები გრძელდება, მაგრამ მან უნდა გადაიხადოს გირაო 20 დღის ვადაში, ერთი და მეორე კიდე უფლებამოსილების გადამეტებაში 30 დღეში 15000 ერთი 10000 უნდა გადაიხადოს, მეორეში 15000 და ეს არის, აი რა სიტყვით ოქროაშვილთან დაკავშირებით, ვის აწყობდა მისი დაპატიმრება, ან ვის აწყობდა მისი გამოშვება? მისი დაპატიმრება ბუნებრივი აწყობდა სააკაშვილის რეჟიმს, ბუნებრივი არის, როგორც ყოფილი თავისი მისი დაყოფილი ბარათჩინოსანი, თუმცა არ ვიცი რა ხდება, რა მოხდა, მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ერთ რამეს გეცოთ, რომ ალბათ ერთმანეთთან არ მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ სამართლებრივი ჭალებში დალები, ერთმანეთთან. Зоги мага чиносания, зоги деване чиносания, зоги кушинделя, зоги хвайндели чиносания да ашенек да. Асерома тунча, туки яхла геуркиани икна гамошегули, аса вткват цихидан, атомаунда картасмис наушат, да атомаари политдени даушат, игиле окрувашул да миси, миси джупи, რომელსაც არიცი, უკანონო შეერაგებულ პროგრამებში, პროგრამას მასებიანა ქვია. აბრალი. ყოველ შემთხვევაში ერთი რამე არის, რომ ამ ქვეყანაში სამართლე მართსაჯულება და მართსაჯულება არ არსებობს. მაი თურმე ესე იგი შეუძლია პროკურატურას ერთშენიათ ეს საქმეები დაგამძიმოს და ყველაფერი ქვეყნის უბედურად ქვეყნის გადატრიალებად გამოგაცხადოს და შეუძლია პროკურატურას იმავე პროკურატურას მეორე დღეს თურმე შენ გაგამართლოს და რომ ესე იგი ეს ყველაფერი შეიძლება ყოფილა ასე ვთქვათ არა სერიოზული და არა ესე იგი სამართლებრივი ბრალდება და შემდეგ. ამიტომ არის რომ ეს ქვეყანაში კიდე გეუბნებით არის ესე იგი ძალიან აი კომიკური დონეზე დაინდა ყველაფერი და ახლა თუ კი ოქტომბერში დავშვათ ოქტომბრამდე თუ დეკემბრამდე იყო რაღაც საშინელება ეს ყველაზე მე მგონი გამარჯვებული და ლოიალური და გამარჯვებული ისინი. აი ეს არის რომ არც სასამართლო არასდროს ეს სამართლო კუბლაში და სამართლო მისის სასამართლო ეს სამართლო პროკურატურა ეს საერთოდ ეს მართსაჯულება არ არსებობს საერთოდ საქართველოს. აი და ტრაგედია და როცა მართსაჯულება არ დაინტერესება სახელმწიფო მართსაჯულება დაინტერესება რომ შენი ქვეყნის ტერიტორია როგორი რაფერ იქნა გაგებული როგორი იქნა ესე იგი ომი ეგეჭლებული პროვოცირებული ომი წაგებული ეგეჭლებული პროვოცირებული ომი თუ გინდა აფხაზეთში თუ გინდა სოხუმაში ცხინვალში არ დაინტერესებს ესე იგი ნუ ბუნებრივი ესე იგი რომ აქედან მასშტაბება არ არსებობს და ამიტომ არ განიგვიდება რომ დღეს თუ დაუშვათ ესე იგი კბილაშვილი არის ძალიან ესე იგი წესიერი პროკურორი არ განიგვიდება რომ ხარ კბილაშვილი აღმოჩნდეს ყველაზე საშინელი დანაშაული პროკურორი. აი ასე და ნუ არ დღეს თუ ღარიბაშვილი არის შინაგან საქმეთა მინისტრი არ განვიგებ რომ ხარ შენ ღარიბაშვილი აღმოჩნდეს ყველაზე კორუპირებული და ყველაზე სამისტი შინაგან საქმეთა მინისტრი. აი ეს არის სამაჩხილო ქვეყანა არის ბატონო ჩემო და ეს ქალბატონო ქეთევა არ დამთავრდება მაგრამ სამართლ ქვეყანაში არ აღდგება შეშმედეთ კონსტიტუცია და კონსტიტუციური ვერ შეიძლება საქართველოს პირად სახელმწიფო. აი ეს არ ჯერდება. არა, ივანიშვილმა თუ წაგო, აბადია. თუ ივანიშვილმა ესე იგი დაუშვათ ივანიშვილის გუნდმა, თუ წაგო, ივანიშვილმა თუ წაგო, დაუშვათ ხო? გეუბნებით. საშინ გამარჯვებაში აღდგა მის საშინ გამარჯვებაში მის წევრებს უყარაგით. ბატონო,
Bădănu Gheorghe, mi-a tot anișne de ce rău dacă ce zali, magram, mi-a rămas de nimic, tu adam ce ai zis, am acolo reformat, dar ca și le vedem, uite, am arșemitri, arșeveho, ca bădănu justiții ministri, justiții ministri, ganțha de bas, teatru nu vine, ganțha de bas, roman, ganțha de rome, ertioț neba, avihtine, a fost meu reuț nebis, ahtena mindeo, mașinic neba, tu vezi zali, nebegnie, vite, este meu reuț neba, aris, s-a samaflo reformevi, reformi ce are ba. Da, e pe ganeț hadarom, magaci nu s-a nimic, nu în verbis procese, nu ca i marteba sa catoloși, da, aveți es, rodi si marteba, vă tu vedea aici, o nu în verbis procese, magaci nu s-a nimic, el m-a dat mereu și eben, gira o tema, zic, nu în verbis procese, da, aici treba, reșivi ca să mă de vedea, da, ese e napicim sa julebi, ganihi la veno, brande buli, magaci nu s-a nimic, sa kmepso, da, ich neva orio de situit mitrat ranairad mohteba imtor da iqes magram ai egetqit rom es egetzedebuli magra egetzedebuli magat chinosnina akhalaiase neminda pirate akhalaiase minda kitabidavi rom esegi khteba bagadebis liberatsia tskhalevshi da kidegamem nakit sajulebi aris is ai am momentshi Nabizajul Institutului, dar am dirie bunii studia, s-o plio, masajul de dispactica și mi-a lăsat răcării, mă ai am șans că n-a așa am situația și, mă atmetrăm, este că n-am inairat, că nu gora n-aiet, este de mine ca am luat în psihita. Mă pide de bine. Ia, meți, navighe, ce ora n-am, dar nu ce ești, ce ești, ce ești, ce ești, ce ești, ეს ამათი გარიგები შედეგი არ ვიცინერგებ თამათ ჯერჯერობით, ამ შემთხვევაში აი ასეა და ამიტომ ახლა რადგან ნაფიც საჯდა ინსტიტუტია ჩვენ საქართველოში ელემენტარული წეშმარიტი და პატრიოსები მოსამართი არ აქვს. აი პატრიოსები მოსამართი არ აქვს ჯერა. ადოს ამ ინსტიტუტზე საუბარია. ეს ამიტომ ეს თვითონ კოტე კუბლაშვილი ჩვენი დიდი უზენაესობა სასამართლო სისტემაში Zulukian, tu poți să-i ținu, da? Sama. Imitorul mi-a zis, Zulukian, ce este, când e greu nebite, se vii, este, nima da mi-a mai unga, da ușa, ce da ușa, se vii, este o scrie, minți, ima ze patio sa. Da. Ca i mama de ta. Ideea e că e oci neba o. Să da șuri, se este oci neba, ara legiu, ara legiu, ara legiu, unida, ara cristianul, să da șuri, sa e la cuia, se tocat, sta nu s-a cuitit, sa e la cuia, და გაცხადებები არ ასე ოცნება რა ეს არ არის რელიგიური ის არ ეს არ ჩდება ასე ქრისტიანი თუ ქრისტიანი საყოველში გაძლევა ოცნება ეს ოცნება რა ოცნება ოცნება იგი როცა სინეონის გამოთქვას მეტო მაბადი ოცნებისათვის ზაგრობისათვის ჩემი რაღაც იმისათვის აი ეს იმაში დახრა არ ვიცი ესეც არ ვიცი ეს რა რა ოცნებები აქვს თამაშები გაიგებ რა თავარი ერთი რამე არის რომ ყველაფერი სიმაღლის საქართველოში არის ბატონო ჩემო თემა დელი გადაცემა რატომ წაიყვანეთ იცი და ასე ამ კუთხით ხარ ბატონო ქედა რომ მინდა რომ ამ შობა ახაცნებს ქალთან ამას აღლა მიწოდეს ჩვენი რეალური სახე თუ რაში მდგომარეობს ჩვენი ცხოვრება და რეალურად ეს არის ყველაფერი დამახინჯებული ყველაფერი გაუბედურებული ეს არ არის დაუშვა ჩემი მიერ დახატული რაღაც ბუკი ფერები და შავი ფერები ეს რეალობაა სამყაროდ და საუბედუროდ და თუ ჩვენ აქედან არ გამოგვედით და თუ ჩვენ ტელევიზიებით ოფიციალური იდეოლოგიებით მიხებდნენ. მე ბატონო კომუნისტი ხარ, ბატონო ჩემო. კომუნისტი ვთანებით. ბატონო გიორგი, რა თქმა უნდა, იმდენად ძალიან ცოტა წუთი დარჩა, რომ ჩვენ ვერ მოგასწრეთ, ამიტომ განცხადებასავით მინდა გავაკეთო, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციის რებრენდინგს გეგმავს, ანუ მოხდება საპატრულოს, კრიმინალური პოლიციის, უბნის ინსპექტორისა და დაცვის პოლიციის სიმბოლოების, ფორმებისა და სხვა ატრიბუტიკების შეცვლა და ამ ყველაფრის მიზანია ის, რომ პოლიცია უნდა წარმოქმნას საზოგადოებას განათლებული სუფთა, გაჯანსაღებული და აი ეს სიმბოლოებიც იმის ნიშანი იქნება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ რეფორმის დასრულებაზე განაგრძობს მუშაობას, რომელიც დაიწყო 2004 წელს. ანუ დასავლური სტანდარტის პოლიცია უნდა მიიღოს ჩვენმა საზოგადოებამო. მე არ ვიცი, ალბათ ძალიან სასიკეთო ძვა არის ეს ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ქვეყანაში სადაც ამდენი
caosia, ასეთი caosia, სადაც ვერაფერი აი ახლა ჩვენ ვისაუბრეთ და შედეგამდე ვერ მივედით, მარტო იმას საუბრობთ, რომ ეს რა საშინელება ხდება, იმიტომ რომ შედეგი სახეზია, არაფერი შეცვლილა. Სამაგიეროდ ხდება აი ეს უბრალოდ ეს ინფორმაციები, იმიტომ ამოვიწერე, რომ მინდოდა ამაზეც გვესაუბრა უგულავას მიერ დასაქმებულ ყოფილ მაღაჩინოს ეზე. Რომ შეიქმნა შეპესები დაქვემდებარებაში, მერის დაქვემდებარებაში მყოფი შეპესეებისათვის შეიქმნა სამეთვალყურო საბჭოები, სადაც დაინიშნენ ყოფილი პარლამენტარები, მოსამსახურეები. ძველი ქულები მოიპარეს და ახლა კიდე ქულები უნდა. სულ დასაქმებულია 36 ადამიანი და ჩვენს ხელფასიო 2500 ლარიაო და აქ შედიან გამეცინა გუშინ გვარად რომ კითხულობ. ჩემი მეგვარე, ჩემი მეგვარე. აკევაში თუ კიდე დასაქმება უნდა. მილიონები მოიპარეს და მოიპარეს. სუპერგასი დასაქმება უნდა კიდევ. ასე და ასე შემდეგ. სამარცხედო ქვეყანა, სამარცხედო. ვინანე ადამიანი და პარალელურად, ესე იგი, ნაცები ამას ნაცები ამას აკეთებენ. სამაგიეროდ თბილისსა და რეგიონებში ოცნების ოფისები დაიკეტა და მოძრაობის წევრებს შენობებში აღარ უშვებენ. ამის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებრივი მოძრაობის წევრებმა და თემატური ჯგუფის ხელმძღვანელმა დემურგიო. კი, აღარჩიდება თუ რადიოეთერით გაავრცელეს. ბაბა დედესალი გამაიყენა საჩვენებში და საჩვენებს და აღარჩიდებათ ასაკვირველია. ასევე აი ის რომ ჩვენმა დღევანდელმა ხელისუფლებამ და კერძო თავდაცვის მინისტრმა თვითონ პრემიერ-მინისტრმა და თავდაცვის მინისტრმაც განაცხადეს, რომ ომის ვეტერანებს დაეხმარებიან და მათი ოჯახის წევრებს გაუზრდიან პენსიებს, გაუზრდიან, ანუ მისცემენ დაუგებენ პენსიებს და სოციალურ შეღავათებს და ასე შემდეგ. სინამდვილეში კი ხდება ის, რომ აგერ ომის ვეტერანის მეუღლე ნინო დამამწყდა ბარი უკაცრავად ორი დღის წინ თუ გუშინ გამოასახლეს ყინვაში, ორი დღის წინ უფრო სწორედ გუშინ წინ და დედამისთან და ინვალიდ შვილთან ერთად, რომელ შეღავათებზე საუბარი და რომელ ფართებზე, სამაგიეროდ მათ საცხოვრებელი ფართები, აი ამ ვეტერანების ფართები მიისაკუთრეს ალბათ მავანმა და მავანმა და მე ეს ფართები გაყიდეს, ანუ ეს ადამიანები აი ამ საცხოვრებელი ფართებიდან დამოუშვეს. პოლიციას რაც არ უნდა ეკრემა, ეს რაც არ უნდა ემბლემატიზდება და ის თუ არის და ის თუ არის ამათი ფსიქოლოგის პოლიცია, ისინი პოლიცია ქნება, როგორც არა რამოდენიმე კვირიში ის ვალის პოლიციის უფროსი მოადგილემ გეიმარა ერთი მოქალაქე ქავთარზე და ესოლა ტყვია იმაში რა ფეხზე და შემდეგ დანიმერ და კაცი და ნუ ახლა იგივე რჩება შორანის პოლიციელი, თუ გინდა მილიციონერი ერქვას, თუ გინდა საკაშის პოლიციელი ერქვას, ღარიბაშის იგივე რჩება, პოლიციას საზოგადოების ნაწილია, თუ საზოგადოებაში არ იქნა რეალური ცვლილებები და სამართლების შეგრძნების, ესე იგი უნარის აღდგენა, პოლიციელი იგივე პოლიციელი დარჩება, პროკურორი, მოსამართლე და ასე შემდეგ. მე თუ კითხავ, უფრო გაუარეს და იგივე საპატრულოს მუშაკები გაუარესდნენ თავიანთი ქმედებებით, იმიტომ რომ მეთქო მქონდა შეხება პირადად დღეს და ძალიან მაგრა გვინდა. არ შეიძლება ნახევარ სამართლე ადამიანური მომენტი დაიკარგა. კეთება ნახევარ სამართლიანობა არ შეიძლება, როგორც ნახევარ კიდე მიტვიე. ნახევარ ფერძინა კალი ბუნებაში არსებობს, ასე ბუნებაში არსებობს ნახევარ სიმართლე. ასო სამართლებს აგერის. ეს ეცოდებული ნახევრად ფერძიმე შეიძლება მე როგორც ქალმა ისე გავიგო ცოტა ჩემებულად ქალურად და მაგისტანა ქალბატონი მე გინეკოლოგთან მიყავთ ექიმთან და აუცილებლად ხელოვნურად და ასე და ასე ნახევრად სამართალის ნახევრად სამართალის სამართალსაც ჭირდება გინეკოლოგთან მიყვანა და აი ესე ექიმთან მიყვანა ექიმთან და ხელოვნურად მშობიარობა მე ფეხმძიმობას დაუკავშირე ნახევრად ფეხმძიმობას. ბატონო გიორგი, დღევანდელ გადაცემაში შეგნებულად არ გითხეთ 91-92 წლების მოვლენებზე და ასე 99 წლიდან რომ დავიწყოთ, აი ამ მოვლენებზე 90-იანი წლების მოვლენებთან დაკავშირებით, ამიტომ რომ საქართველოს პრეზიდენტი ზვიად გამსახურდიას მკვლელობის საკითხს არ შევეხეთ თუ ტრაგიკულად დაღუპვის დია თაობაზე არ ვისაუბრე, არა და 31 დეკემბერიც გავიდა ეს საშინელი ფაქტი საქართველოს ისტორიაში, სისხლიანი ფურცელი რომ დევს და მის საქმეს
არავინ აღარ იძიებს. მოდით ამაზე თავი იმიტომ შევიკავე, რომ ამ გადაცემაში არ ღირდა ასე მოკლედ საუბარი და ამ გადაცემას აუცილებლად ამ გადაცემისთვის კიდევ მოგიწევთ თქვენ და კიდევ შესაბამის ადამიანებს, დიახ, რომლებიც მე ძალიან დიდი სურვილი მექნება, რომ ეს მიქავაც ესწრებოდეს და კიდევ ალბათ ვთხოვ სხვადასხვა ადამიანებს, რომლებიც იყვნენ, თქვა, ზვიადის პერიოდში, ბესარიონ მიქავა რამდენადაც ვიცი, ზვიადის დაცვაში იყო, პირად დაცვაში თუ არ მეშლება და ძალიან საინტერესო გადაცემა მსურს, რომ გავაკეთოთ და ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები, თუ თქვენ ხელს შემიწყობთ ამაზე სასაუბროდ. იმედია, რომ გავაკეთოთ აუცილებლად და დაგეგმებით. თქვენ ამ თემით უახლოეს ხანებში შეხვდებით, მე მაყურებელს მინდა დავემშვიდობო და კიდევ ერთხელ შევცენო, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახდა საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაციის პრეზიდენტი, ეროვნული აკადემიის საპატიო წევრი, პოლიტოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელი, საზოგადოებრივი მოძრაობა, რომლის სრული სახელი არის სრულიად ქართველთა და საქართველოს რესპუბლიკის მოქალაქეთა ეროვნულ განმათავისუფლებელი საზოგადოებრივი მოძრაობა იბერიას პრეზიდიუმის წევრი, ბატონი გიორგი კერვალიშვილი. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 577-40-83-82. შემოგვეხმიანეთ, ეს გადაცემა დაიდება ინტერნეტ საიტებზე, მაი ვიდეო ჯისა და YouTube.com-ზე. თქვენ შეგიძლიათ დატოვოთ იქ კომენტარები და თუ ვინმე სურვილი გაუჩნდება, რომ მიიღოს მონაწილეობა ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, შეგიძლიათ შეხმიანოთ მოძრაობა იბერიას პრეზიდიუმის წევრებს. მე შემიძლია თქვენი საკონტაქტო ნომერი ხომ არ მივცე, ბატონო გიორგი? მითხარით, ან თქვენ თქვით თქვენი საკონტაქტო ნომერი და 577-33-29-51. დიახ, და ასევე 5-7-9-35-17 შეგიძლიათ დაუკავშირდეთ, გამოთქვათ სურვილი ამ ეროვნულ მოძრაობაში ჩასაბმელად, თუ მართლა გინდათ საქართველოს გადარჩენა და ქართველი ერის გადარჩენა და გაძლიერება. მე კი შედახსენებთ, რომ ჩვენ ამ გადაცემითა და კიდევ სხვა გადაცემებით სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს. კიდევ ერთხელ გილოცავ შობასა და დამდეგ ახალ წელს, რომელიც 14 იანვარს შემოაბიჯებს ჩვენთან. კარგად ზრუნავთ. მადლობა.